ტურინის იუვენტუსისა და იტალიის ნაკრების ლეგენდარული მეკარე ჯანლუიჯი ბუფონი ოქროს ფეხის მფლობელი გახდა. აღნიშნული ტიტული ყოველწლიურად 30 წელს გადაცილებულ ფეხბურთელებს ენიჭებათ. აღსანიშნავია, რომ ეს ტიტული ისტორიაში პირველად პოზიციით მეკარეს გადაეცა. შეგახსენებთ, რომ აქამდე ოქროს ფეხის მფლობელები ფრანჩესკო ტოტი, რაიან გიგზი, რონალდინიო, ზლატან იბრაჰიმოვიჩი, დიდიე დროგბა, ანდრეს ინიესტა და სამუელ ეტოო გახდა.